ერთიანი ეროვნული გამოცდა ფიზიკაში 2018 წელი, ამოცანა ნომერი 25. ჩათვალეთ, რომ მარსის რადიუსი დედამიწის რადიუსის ნახევარიაო, ხოლო მათი სიმკვრივეები ტოლიაო. ესე იგი, ჩავწეროთ მოცემულობა, რა გვაქვს მოცემული? ჩვენ მოცემულ გვითხრეს, რომ მოცემული გვაქვს მარსის რადიუსი დედამიწის რადიუსის ნახევარიაო. მაშინ რადიუსს დედამიწის რადიუსს თუ აღვნიშნავთ ერით, ხო? მაშინ მარსის რადიუსი ტოლი იქნება 2 ნახევრის, ხო? 1 ნახევრის. ასე. შემდეგ სიმკვრივეები ერთმანეთის ტოლიაო, ესე იგი რო მარსის უდრის რო დედამიწისას და მოდით ესე როთი ავნიშნოთ და დედამიწაზე ზედაპირთან თავისუფალი ვარდნის აჩქარება ჟ დედამიწა არის ჟ-ს ტოლიო და რისი ტოლი არის თავისუფალი ვარდნის აჩქარება მარსის ზედაპირთან, მაგას გვეკითხებიან, ესე იგი ჩვენ გვეკითხებიან ჟ მარს. ესე რისი ტოლია? კარგი, მოდით ჯერ პირველ რიგში ჩავწეროთ ჟ მარსი რისი ტოლი იქნება? ჟ მარსზე ტოლი იქნება ჟ მარსის მასა შეფარდებული მარსის რადიუსის კვადრატთან. მარსის რადიუსი არის R ნახევარი, ანუ აქ გვექნება R ნახევარის კვადრატი, ხო? R ნახევარის კვადრატი. R ნახევარს რო ავიყვანთ ჩვენ კვადრატში, მივიღებთ R კვადრატ მეოთხედს, R კვადრატ მეოთხედს. ეს ოთხიანი ზემოთავა და მოდი დავწეროთ ზემოთ, ესე იგი გვექნება 4. ახლა რაც შეეხება ჟ დედამიწაზე, ჟ დედამიწაზე ჟ-ს ტოლია და ეს თავის მხრივ ტოლი იქნება, აქაც ჟ მარსის დედამიწის მასა შეფარდებული დედამიწის რადიუსთან, რომელიც R-ის ტოლი არის, აგერ, ასე. და მოდით ახლა ავდგეთ და ნუ ჟ მარსი შევაფარდოთ ჟ დედამიწასთან, რას მივიღებთ? ჟ მარსის შეფარდება გვექნება ჟ დედამიწასთან, რომელიც ჟ-ს ტოლია. ეს ტოლი იქნება 4 ჟ მ დედამიწა შეფარდებული R კვადრატთან, ხო? ეს კიდე გამრავლდება, აქ კვადრატი გამოგრჩა. ეს გამრავლდება ამის შებრუნებულზე, ხო? ვყოფთ და მაშინ შებრუნებულზე უნდა გავამრავლოთ. R კვადრატი გვექნება ჟ უგაცრავად ერთი წუთი, აქ დედამიწის მასა რატო დავწერეთ, ხო? აქ მარსის მასა გვინდა, გეშლება. ჟ მ დედამიწა გვექნება. R კვადრატები შეგვეკვეცა, ჟ-ები შეგვეკვეცა და დაგვრჩა, რომ ეს ტოლი არის ოთხჯერ მ მარსი შეფარდებული მ დედამიწასთან. ეს ტოლია. ეხლა მარსის, ეს ტოლი იქნება ოთხჯერ მარსის მასა იქნება რო მარსის რომელიც როს ტოლია, რო ჯერ ვ მარსი შეფარდებული დედამიწაზეც რო ვ დედამიწა, ეგეც როს ტოლია, აქაც როები შეგვეკვეცა. ეს ტოლი იქნება ოთხჯერ, ხა ვ მარსი რის ტოლი იქნება? ეს ტოლი იქნება ოთხი მესამედი პი R მარსის, R მარსის კუბი. ბირთვად წარმოვიდგინოთ, ხო? მარსი და მისი მოცულობა კიდე ასე გამოითვლება მათემატიკიდან, ხო? ვიცით ეს? ეს ქვემოთაც იგივე, ოთხი მესამედი პი, აქ R დედამიწის კუბი გვინდა, ხო? R დედამიწის კუბი. აქაც ესენი როგორც ხედავთ, ნუ შეგვეკვეცა. ეს ტოლია ოთხჯერ მარსის რადიუსი R ნახევარია. R ნახევარი რო კუბში ავა, R კუბ მერვედი გვექნება. ეს გაიყოფა. R დედამიწა R-ია, R-ის კუბთან, R-ის კუბთან. ესენი შეგვეკვეცება და ოთხი და რვაც რო შევკვეცო, მივიღებთ ერთ მეორედს. შესაბამისად, ჟ მარსის შეფარდებული ჟ-სთან თუ მივიღეთ ერთი მეორედი, აქედან საბოლოოდ დავწერთ ახლა ჩვენ პასუხს, გამოგვივა, რომ მარსზე თავისუფალი ვარდნის აშქარება ტოლი ყოფილა ჟ ნახევრის. ეს არის პასუხი ბ..